აქეთ მოგესალმებით ხალხო გამარჯობათ მინდა გითხრათ რომ ბატონი დავით დარახვილიძე გახლავთ ჩვენი სტუმარი დელუთა განსახლებისა და ტოლვითა სამინისტროსა და ხელმძღვანელი და მახარებს გულწრფელად გეუბნებით შეიძლება მე ცოტა მომეტებულად მომივიდა პარასკევს კრიტიკული შეფასება ამა თუ მოვლენებისა და გულწრფელად გეუბნებით ძალიან გამეხარდა რომ ადეკვატურად ასე ვთქვათ ოპერატიულადაც სამინისტროს სურვილი გამოთქვა ჩვენთან ერთად დეტალურად განგვეხილა ის პრობლემები რაც საერთოდ საქართველოში ლებთან დაკავშირებით და მახარებს დიდ პატივს ქცევთ დავით ბატონო რომ დავდეთ პატივი და ჩემი სტუმარი ხართ დიდი მადლობა დამეწუნეთ ყველაზე არაპოპულარული და ყველაზე მძიმე სამუშაოდ ევროპაში მე მგონი თქვენაგავთ მეცაც გეტყვით შეიძლება ყველაზე დაუმადლებელი ასე ვთქვათ სამინისტრო თქვენია რაცა უნდა ბევრი აკეთოთ მაინც ცოტა ჩანს და ეს ბუნებრივიც არის ქვეყანა არის უცნაურო და მე თუ მკითხავ დრამატულ სიტუაციაში ახლა მიშას თუ დაუჯერებ 500,000 დევნილია მაგრამ მინიმუმ 200,000 მაინც ხომ არის განსათავსებელი და ჩემ და საუბედურო და ქვეყნის სათვის საზიანოდ 20 წელია ამაზე ასეთი მთავრობა სერიოზულად არ ფიქრობდა და დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ და მზათახად ამ თემებზე სასაუბროთ მე უბრალოდ 2-3 წუთს აკეთებ და გეტყვით რომ აი იმ დღეს კახა კუკავასთან საუბრობდით და აი ამ აი რომ წამოხვიდეთო და ნახოთო მეორე სავატყოფოში რა ის არის მდგომარეობა და მე შევთავაზე თვითონ მთხოვა რომ წამობძანდი და ნახეთო და მე მართლა წავედი მეორე დღეს მართალი მე ფეისბუქზე რაღაც უცნაურობად გაასაღეთ შემი იქნისვა მაგრამ ნამდვილად მაინტერესებდა მე ბევრი აზარი მაქვს ესე ვთქვა მიღებული ამ სავატყოფოს ტერიტორიაზე დევნილების საგან რომ მოდით ნახეთ რა დღეში ვარ და გულწრფელად გეუბნები ძალიან მძიმე სურათი დავხვდა მე ვიყავი აბსოლუტურად ყველა სართული მოვიარე აბსოლუტურად ყველა ოთახი დავიარე და აი არ ვიცი იცით აი ვერც წარმომიდგენია რომ აი ეს ძიმე მდგომარეობა შეიძლება ადამიანები ცხოვრობენ თქვენ მე რაც ვნახე მართლა რაღაცა აი რაც შეგეძლოთ გააკეთე წყალი გაყვანილი გაქვთ შუქი გამრიცხვიანებული გაქვთ მაგრამ შიგნით არის აუტანელი მდგომარეობა დავით აი მართლა აუტანელი მდგომარეობაა და მე ეს რო ვიცდი იმიტომაც თქვი რომ ძალიან ცოტა თანხაა გამოყოფილი და შეიძლება თქვენ გეწყინათ მაგრამ დავით მართლა ცოტა არის ეს და აი ზღვაში წვერთი არის მე აი არ დამავიწყდება 2-3 წლის წინ აი მიდან რა ქვია ახალგორიდან გადმოსახლები ისინი დეპორტირებულები ცხოვრობდნენ იმაში ჰოსპიტალი რომ არის ნავთოხში იქ ვიყავი და იცით ახლა ჩემი ახლობელი მეგობარი არის ჩემი ელეოს ბაზრობაზე ელექტრო ის აქვს მაღაზია და იქ მომუშავე ადამიანები ცხოვრობენ იქ და რო წავედი ნახე გამიკვირდა რომ წითელ ჯვარს მთელი სართულისთვის დუში გაუკეთებია რაღაცა ძალიან კარგი მოწყობილობა იყო ცხელი წყლისა და ნუ აი კაფელში გაკეთებული სუფთა სადად და ნუ აი ორგანიზებულად შეეძლოთ იმ სათულზე მცხოვრებ ადამიანებს ბოდიში და ტანი დაებანათ. აი აქ იცით, აი ყველა გამოუკითხე. ერთს $1,500 დაჯდომია აი ამ სანტექნიკის მოწყობა. ერთმა მითხრა $1,800 დამეჯდაო და იცით რა არის აი წესია ესეთი და მე ვიცი რომ ეს საერთაშორისო ნორმა არის რომ დევნილს ასე იგი უკეთესი და რა უარესი პირობები უნდა შეუქმნას სახელმწიფო მე ისმის რომ მიშა სააკაშვილი საერთოდ არ ადარდებდა ტოლები და ას კაპიკებს ხარჯავდა მაგრამ ახალი მთავრობა ვართ ჩვენ მართლა უნდა ზრუნავდეთ მას თათო რა ვნახე იცი სადარბაზო შედერეფანში თოკები იყო და იქ ამშრალებდნენ სალეთს და იცი რა სუნი იყო აი მთელ სადარბაზოში მთელ ზიმებში ტუალეტი სუნი იყო ესეთი სიბინძურე და ესეთი ძველი შენობა. კარგად გამიგე დავით მე არა მაგ არც თქვენ და მინტერესია არც აი ხარ გულწრფელად გეუბნებით მე კეთილდავა თქვენ და მე განწყობილი ბოლო-ბოლო თქვენ საფხაზეთთან დევნილი ხარ და სახელმწიფო ცოტა მეტი უნდა გაიღოს რა თქვენს გვერდით ზის ის სუბარი სოზარ სუბარი რატო ყიდულობ სოზარ სუბარი 127,000 ჯიპს უთხარით რა რომ აი მე ხო ვიანგარიშ 127,000 ლარი 300-მდე ოჯახს აი რეალურ რაღაც ახალშეწყობას გაუკეთებდა არ არის ეს ორი რომ აი არც ის მომწონს რომ ფაქტობრივად თბილისიდან გაქვთ ეს დევნილები იმიტომ რომ იქ დასაქმება არ არის არსა ფოჩი ვინც არის ყველა შემშილობს მე მამათეთ რა ეს კითხები მიჩნდება და მე მაშინაც უკანასკნელად თქვენ რო ჩემი სტუმარი მზანდებოდით მაშინაც გითხარით აი რა ასე ძახიან ამათ აი სოციალური
ქალი გავიცანია ის რო არის საბაროა თუ იცით აი სავაჭრო კომპლექსი იმის ის რაღაც ის შენობა ძველი ქარხანა რა ვიცი მე რო ვიკითხებ ვანო მერაბიშვილის არისო და ვიღაც ებრაელებს მისსაო ქალი გავიცან ისეთი კარგი წესიერი ქალი იმიდან ვართო წერომანშიო ბანკმა ვინა წაგვართვა რა გვექნავ სადაც ვნახულობთო რამე ძველ ქარხანასაო შენობას იქ ვეხიზნებით საშინელი პირობებია ძაღლები ვირცხები კატები მერე ის ანგრევს მეპატრონე თურმე სახურავს აუტანელ პირობებში ცხოვრობენ მე მაშინ გთხოვე თქვენ რომ აი ეს მე არ ვიცი 8000-მდე ოჯახია თურმე ესეთი ესეც თქვენ უნდა ითაოთ ამათი აი განსახლება თუ რა არის ან მერიამ უნდა ითაოს აი ბევრი რა აი მოუთმენელი არ ბილად რო თქვა შაბათს აგერ პირველ მარხმა გაისაჩვენა ტოლვითა საპროტესტო აქცია ზუგდიდიდან შიგნით და კადრები არაჩვენეს აი ერთ ყველა არხი რატომღაც ერიდება აჩვენოს ტოლვილები როგორ ცხოვრობენ აი შაბათ ჩვენ გავაშუქეთ აი მერვე სავატყოფოში ხალხი როგორ ცხოვრობდა და ჩემმა ოპერატორმა ჩემმა ჟურნალისტმა ამის გაშვება სირცხვილიაო და ბატონო თვით ცენზურას ეწევი მეთქეს გაუშვივ ნახოს ხალხმა რა დღეში არიან აბატეთ რა არ მიწყინოთ კი ჭერი პრინციპში აქვთ მაგრამ ცუდია რა რაც ხდება აი ძალიან დაბალ დონეზეა 50 მილიონი კი არა 300 არ ეყოფა ამას ეხლაც ვამბობ აი რაღაცა უნდა მოიფიქრო და რა ვიცი აი ვესმის რომ დღე და ღამე დადიხარ და დღე და ღამე ამათი მასში ხარ აი რა დონეზე ხარ და აი რამდენადაც ემსახურება და ეხლა ეს თქვენი ეს რესურსი რამდენს წვდებით რა რა პრობლემები ახლა გავიგეროთ თურმე ეს რაღაც ვადაგასული რაღაც საქონელი ძველ ხელისუფლება შენახული ქონია და ეს არასამთავრობოებს დაურიგებიათ ამაზე რა ინფორმაცია გაქვს მოდით ყველაფერზე ერთად ვიბჟელო და მე ვფიქრობ რა ვიცი აი მაშინას თქვი და ეხლა მოგიწოდებ თავრობას რომ უფრო მეტი თანხები გაიღონ ტოლვილებს მილენიუმის პროგრამით გვეკუთვნის ჩვენ რომ ყველა ადამიანს ჭერი ჰქონდეს გველავება ეს სახელმწიფო პროგრამაში ზის ვიცეთ რა ნორმალური ჭერი მე მაბადეთ პათეტიკა არ არის აი რეალური სიტუაცია რაც ნახე ძალიან დამამძიმებელია უგაცრავად რომ ემოციებით ვისაუბრე შეიძლება დავითხოვოთ პირიქით პირიქით მაბადეთ რა ესე იგი მეც მინდა მაყურებელს უთხრა რომ დღევანდელი ჩემი ყოფნა ამ სტუდიაში არის ჩემი ინიციატივით სამწუხაროდ პარასკევის მერე თქვენ არ ქონდათ სამუშაო დღე და პირველი დღე ორშაბათია მე ძალიან მტკივნეულად მივიღე ის რაც უისმინე თქვენს ეთერში კუკავასთან ერთად და მე მზად ვარ თქვათ თუ ის დამოკიდებულება რომელიც იმ დღეს დაფიქსირდა და დასტურდება და თუ მე დავწმუნდები იმაში და საზოგადოებას რომ ამ პოსტზე ჩემი მუშაობა არ არის ეფექტური მე ხელს არ შეუშლი და ჩემი საკუთარი სურვილით დავტოვებ ამ თანამდებობას მაგრამ არა ხაცორი მაგრამ თუ ეს ასე არ იქნება და თუ დღევანდელი არგუმენტები არ იქნება მაშინ ის შეურაცხყოფა რომელიც ჩემს მიმართ გამოითქვა თქვენ უკან უნდა წაიღოთ ეს ეხებოდა პიროვნულ შეურაცხყოფას არ იყო ეს პიროვნული შეურაცხყოფა ახლა გავიმეორებ სიტყვა რომელიც ითქვა ეს მახსოვს მაგრამ თათო აი პატიოსად გეუბნებით რა უკაცრავად რა უნდა ითხოვდეთ მოგახსენებთ მე იმიტომ ამბობ მე გეტყვით რა მოვითხოვე რა მივიღე რა პროგრამა მაქვს რას ვაკეთებ და ამიტომ თქვენ საკმაოდ ჩახედული ხართ ყველა საქმეში ინფორმირებული ხართ თქვენ საზოგადოებისთვის ცნობადი ბრძანდებით თქვენს ასიზიარებენ და მე იმიტომ ასე საკითხს თეორიულად არის ამის შესაძლებლობა რომ თქვათ მე ვწდებოდე რაღაცა მეჩვენებოდეს მე არავითარ შემთხვევაში თქვათ არა ვარ მინისტრი იმისთვის რომ ვიყო მინისტრი და თქვათ ჩემი პირადი პრობლემები მოვიგვარო მე ნამდვილად სული და გულით მინდა რომ ბატონ ივანიშვილს ამ მიმართულებით რომელიც მე მან ჩავაბარა მოვეხმარო და რა თქმა უნდა დევნილებს შეუსუბუქოთ გმორებო მაგრამ რა არის შესაძლებელი ვთქვათ რა დროში და ასე შემდეგ ვისაუბროთ რა შეიძლება ბიუჯეტს ესე იგი იმ წინა ჩემი აქ ყოფნის დროს ჩვენ ვისაუბრეთ რომ ჩემი სამინისტროს დევნილთა სამინისტროს ბიუჯეტი არის 50 მილიონი ლარი და ეს არის ორჯერ მეტი ვიდრე იყო პროექტი და რა თქმა უნდა გაორმაგება თავისთავად არის ციფრი გაორმაგება მაგრამ მე მაშინ ვთქვი რომ ჯერ ერთი 50 მილიონი ასაფისებლად საკმაოდ სერიოზული თანხაა
მაგრამ როდესაც თუ ჩვენ შევძლებთ და შევძლებთ ალბათ რომ სამუშაო გავშალოთ ისე რომ არ იქნეს საკმარისი 50 მილიონი მაშინ ჩვენ დაფინანსებაზე შეფერხება არ უნდა გვექნეს ასეთი არის მთავრობის მიდგომა და კერძოდ მის ხელმძღვანელის ამავე დროს უნდა აღინიშნოს აუცილებლად რომ 50 მილიონი არის ის ბიუჯეტი რომელსაც ჩვენ ვახმართ დემნილთა ასე ვთქვათ მიმდინარე მდგომარეობის გაუმჯობესებას ანუ ვთქვათ კომუნალურ და ასე შემდეგ მასში 30 მილიონი არის საცხოვრებელი პირობების შექმნა მაგრამ გარდა ამისა 80 მილიონს ჩვენ დელეგირება მივეცით ჯანდაცვის სამინისტროს და დემნილთა შემწეობაზე 80 მილიონს რომელსაც თავის დროზე დემნილთა სამინისტრო ხარჯავდა მაგრამ რადგან სიები მონაცემები და ხარჯვის მექანიზმი მათ უფრო კარგად აქვს დაწყობილი საპენსიო უზრუნველყოფიდან და სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე უბრალოდ 50 მილიონი ჩვენი ფული დელეგირებულია მათთან ასევე დელეგირებულია 83 მილიონი ლარი რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში ეს უყველაფერი ჯამში 223 მილიონი ლარია ამის გარდა ჩვენ უკვე დაახლოებით 20 მილიონის ქონება და ამაზე მე დეტალებში უფრო შემდეგ მოგახსენებთ უკვე მიღებული გვაქვს სახელმწიფოსაგან ამდენად ციფრი რომელიც თქვენ დაასახელეთ 200 მილიონი 200 მილიონზე მეტია მაგრამ რა თქმა უნდა ესეც არ არის საკმარისი და მე სულ არ გავუმიხატავ სიხარული მაშინ იმით რომ ჩვენ 50 მილიონი გვაქვს და ეს არის თქვათ ძალიან დიდი წარმატება ამავე დროს და ამის გამო და შეფასება რომელიც იქ იქნა გაჟღერებული გამოიწვია მოსაზრება თქვენ მზანეთ რომ ამიტომ არ ხვდება დევნილებს ეს ჩემთვის იმდენად ტკივნეულია აი ამ შემთხვევაში მართლა კაცის უნდა დააბრალო რასაც ყველაზე უფრო მეტად ემსახურება და აი მე როგორც გითხარით არ დავდივარ არსად დოკუმენტებით იმდენად მახსოვს ის რასაც საქმიანობ აი აქ წამოვიღე მე სხვათაშორის 15 ნოემბრიდან დაიწყეთ მიღება და ერთი დღე მთლიანად არის ჩემი. და თავ დასაწყისში მე არ ვინახავდი ამ ჩანაწერებს. მე გადავწყვიტე რომ შემენახა. აი აქ არის ყველა სამშაბათის ნებისმიერ ტელეფონზე ბატონო დავით შეგვიძლია დავრეკოთ და ვკითხოთ. მე ხო არ ვიცი 40 ადამიანამდე არის დღეში. ტელეფონიც არის მითითებული გვარის სახელი. შეგვიძლია დავრეკოთ და ვკითხოთ. იყო თუ არა ის შემთან მიღებაზე, მოусვინე თუ არა მე მას, გავიზიარე თუ არა მათი ტკივილი. და შეძლებს დაგვარად დავეხმარე ზირითაში ნაშინაარსის ცხოვნები არის ამათი ესე იგი სულ ჯამში მე გეტყვით ესე იგი ორშაბათი გვაქვს ჩვენ მხოლოდ დატოებული ჩვენი ოპერატიული საქმიანობისათვის რომელ დღესაც არ აგვაქვს მიღება ასეთი რომელსაც მასიურად მოდის მომსვლელი დაუშვათ 12 საათიდან საღამოს 7-8 საათამდე დანარჩენი სამშაბათს ღებულობ მე 4 შაბათს ღებულობს პირველი მოადგილე 5 შაბათს პარასკევს ღებულობენ მოადგილეები პარასკევს ხანდახან ორი მოადგილე ერთდროულად ღებულობს 10000-ზე მეტი ადამიანს შევხვდით ამდე შევხვდით უკვე აი რა ხარის ხეთაი ამ 10000-დან ძირითადად 10000-დან ესე იგი 10-დან 8-ს აქვს საბინაო პრობლემა მაგას ვამბობდი მე მეტი კერაფლი არ გიჩქვი ეხლა აღარც მე დიახ თქვენ ზალეთ მაგრამ ეხლა მე გეტყვით განულილი 20 წლის მანძილზე არაფერი არ გაკეთებულა 25000 90-დან მოუგვარა სახელმწიფომ და ეხლა მე გეტყვით რომ ნამდვილად ოჯახებზეა ხო ოჯახებზეა საუბარი 90000 ოჯახი ყავს დევნილი 25-ს აქვს ბინა ის ბარაკული სისტემა და 5800-მა მიიღო ფული ბინის ნაცვლად კომპენსაცია მათ შორის უმრავლესობას ისევ აქვს პრობლემა იმიტომ რომ მათ ამ ფულით და მათ შორის არის სასტუმრო აფხაზის მაცხოვრებლები თითქმის ყველა ივერიისაც ხო ნუ ჩემთან ვინც მომართა ძირითადი პრობლემა ეს არის ამიტომ რომ ჩვენ თავიდან დაიწყეთ ამ ობიექტის ინვენტარიზაცია 251 ოჯახია ისინი ამ აცხადებდნენ რომ მათთან წინასაარჩევნო შეხვედრებზე იყო პრემიერ-მინისტრი და მან გაიზიარა მათი ტკივილი და პრობლემა იმასთან დაკავშირებით რომ თქვა $7000-იან $10000 არ იყო იმისათვის საკმარისი მართლა დაჩაგრა ხელისუფლება მის ხალხი მაგრამ სამწუხაროდ აი დანარჩენი 60000 დავამგვალოთ 25000 როგორ და დანარჩენ 60000 საერთოდ არაფერი არ მიუღია ამ ხნის 180000 კაცია ამ 60000-დან 40000 აქვს დღეს დაახლოებით
და დაახლოებით ვამბობ რატო. არც ბაზას არ აქვს დიდი სანდოობის ხარისხი, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ წელს და დავიწყებთ ივლისში და დავასრულებთ წლის ბოლომდე ხელახალ რეგისტრაციას. 7 წელია რეგისტრაცია არ ჩატარებულა, არსებობს მოარული ხმები იმის თაობაზე, რომ იყო დრო, როდესაც დევნილის სტატუსი ღირდა 200 ლარი, ან შეიძლება 200 დოლარი, ან სხვა თანხა. გალის დევნილების თემა, დევნილები ჩვენთან არიან აგრიცხული, დევნილთა რიცხვი მატულობს, სამწუხაროდ გარდაცვალებაც არის, არ აღირიცხება, თანაფარდობა არის ისეთი, რომ ნეტავ მართლაც იყოს, ორჯერ ჭარბობს ახალი რეგისტრაცია გამოკლებას რეგისტრაციისა. ანუ აქ აღრიცხვაში პრობლემა არის. რიცხვის დასაზუსტებელია, მაგრამ დიდი განსხვავება არ იქნება. დაახლოებით 40,000 ოჯახი დღეს საჭიროებს წვავეთ ბინის უზრუნველყოფის აუცილებლობას. 100 ოჯახიანი კორპუსი რო წარმოვიდგინოთ და ეს არის 3-სადარბაზოიანი 10-სართულიანი სახლი. 400 ასეთი კორპუსია საჭირო. ეს არის ძალიან რთული პროგრამა და ჩვენ ამ ხელისუფლებამ და სამინისტროს ახალმა ხელმძღვანელობამ პირველმა გასული ამ 20 წლის მანძილზე ვთქვით, რომ ეს პროგრამა კომპლექს პრობლემა კომპლექსურად უნდა დასრულდეს და ავიღეთ ვალდებულება, რომ 4 წელიწადში მაქსიმალური გავაკეთოთ იმისათვის, რომ საბინაო პრობლემა ამ 40,000-ისთვის და დანარჩენი 20,000, რომელიც კერძო სექტორში ზოგი მამაპაპის სახლში, ზოგი თავისით მოიგვარა, ან ვერ მოიგვარა, მაგრამ მოთმენა შეუძლია. ამ 40,000 მოთმენაც აღარ შეუძლია და ეხლა მე გადავალ სურათი, რომელიც თქვენ აღწერეთ, სამწუხაროდ მართალია და სამწუხაროდ ასია. ზაკუ ასეთი და დასახელების თქვენ იყავით იქ და მიუტანეთ რაღაცა საკვები. ეხლა ჩვენ გადავწყვეტთ. დიდი გოდიშით, აი ხა მოვიდა SMS ფიზიკის ინსტიტუტში, საშინელი საპირფარეშო აქვს აუტანე პირობებში ვარ. სურათი ხო მაინც ძიმეა. დავით, აღიარეთ. ძიმეა ამას, რა თქმა უნდა. ყველაზე მეტი თუ აღიარებს, მათქმევინეთ, ყველაზე მეტი თუ კი რომელიმე მთავრობას გაუკეთებია პოვლების თქვენი მთავრობა და ყველაზე ენერგიული მინისტრი თქვენ ხართ, მაგრამ ცოტა მეც კი. ნუ წყით, კაცო, ამას რო გეუბნები, ცოტა. არა, მე ეს არ წყინს. არადუ თქვენ ეწყინა და ფაქტია ცოტა არის. მე მეწყინა. თქვენ რომ მთავრობა გააკრიტიკეთ და მას უწოდეთ, მეც ვიყავი მთავრობაში, ხო? მას არ ამოვიღებდი, მაგრამ მე იმან შეგახსენა თქვენ მაინდამაინც ჩემი გვარი და სახელი და ეხლა პატიოსად გეტყვით რა. ცხენი რომ მოპარეს იმას ვიღაცა კახას. ფეხით წავიდა. არა, ერეკლე მეფესთან იჩივლა. დიახ, დიახ. და როგორ მოგფარესო, ჩამეძინაო და მე რო დაგეძინაო, ცხენს რო მოგფარავ და მეო ისა მე რომ მეძინა მეკონაო რა შენ გეღვიძაო. ეს არის ახლა არ გეწინოთ კაცო. აი, მე თქვენ ადგილას გაეროს კარებამდე ვირბენდი, ვიხვეწებოდი, ყველას მოვთხოვდი საერთაშორისო დახმარებებს. აი, რაღაც აი ექსტრაორდინალური უნდა გააკეთო მთავრობა. 400 კორპუსი გაქვთ დასაშენებელი. უნდა აშენოთ. დიახ. ამიტომ 223 მილიონი ცოტა დავიბატონ. არა, გეთანხმებით, გეთანხმებით, ცოტა, რა თქმა უნდა, ცოტა. რაღაცა ფონდი მოიფიქრეთ. აი, გეთანხმებით. ყველამ უნდა ერთად მოიფიქროთ, რომ ამ ხალხს მივხედოთ. დიახ, მაგათაც ერთ წავით რა, ხო ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ. ახლა დარწმუნებული ვარ, ხალხს ძირითადში საყოფაცხოვრებო პრობლემები ექნება, თქვენც იგივე ბრძანეთ, რომ 10 და 800 საბინაო პირობების გამოჯობესება უნდა. მე ვთხოვ მაყურებლებს, აი რაიმე ისე ზე კონკრეტულზე ისაუბრეთ, საბინაო პრობლემა რომ ყველას გაქვთ, ეს ყველა ვიცით რა. ეს რეკლამის შემდგომ დაგითხობთ ეთერს ნებისმიერ ვისაც თუ ბატონ დავით შეკითხვა დავუსვათ. რეკლამაა ჩვენს ეთერში დაგველოდეთ.